Քեն არ მოგწონთ ნინო ბურჯანაძე? რას მიგეთეთ? მევია მანგან შეგვშამალა ისე ვერ მოგწამ. რატომ ბრძანდით? რატომ მობრძანდით? მე მედი გევია ხაერზე. არ მოგწონთ ნინო ბურჯანაძე? ოთხთვალაკი არა, ორთვალა ვერა მიგეთეთ ჩემანაძე. გადა მიიღე ნამდა ბარაკი. დავით. დინოური. დასთავაზე ხაერ შობა გოდინაურ ბატონო. ბევრი ხართ ჩამასული. 55. მოგეწონათ ბურჯანაძის შეხვედრა? არა, სკი მოგწონს ყველაფერი. მე მოსაწონი საქმე თუ არა, ძე ბლეკ. მე ხაზღარო. ბევრი ხართ ცხრა წაროდან? ჰა? ბევრი ხართ ჩამოსული ცხრა წარო. მე ორი მარშრუტა ჩამოვიყვან. კარგი ძალი. არ მუშაობს შეცნება. ავდა სერიალები. ავა მუშაობ ნომერ 14. ხუასი. მოგეწონათ ნინო ბურჯანაძის შეხვედრა? ნომერ 14. Очкеби хуа кагетебули, упро ормага канеихедабс.